ის სამსახურის ხელმძღვანელი ადასტურებს. მისი განცხადებით, ცარფი განმუხურის მასშტაბი 19, მხოლოდ აფხაზეთის სანაპიროზე კი 20-ზე მეტი ფაქტი დაფიქსირდა. სპეციალისტების განმარტებით, ძუძუმწოვრების სიკვდილიანობის მიზეზი სავარაუდოდ ვირუსული ინფექციაა, რომელიც ზღვაში პერიოდულად წლების განმავლობაში აქტიურდება. ეს არ არის მარტო საქართველოს ზღვისპირეთის პრობლემა, მორბილ ვირუსული ინფექცია მთელი შავი ზღვის მასშტაბით ცირკულირებს. მეცნიერებისთვის უცნობია მორბილ ვირუსით დელფინებისგან ადამიანის დასნებობნების ფაქტები, თუმცა ჩვენ თვლით, რომ აქ სიფრთხილე მაინც აუცილებელია. დელფინი ფერცისხლიანი ცხოველია და მას ადამიანთან ბევრი საერთო დაავადება, საერთო ფიზიოლოგია, საერთო ბიოლოგია გააჩნია. აქედან გამომდინარე, არსებობს გარკვეული რისკი მათთან კონტაქტის შემთხვევაში ადამიანის დასნებობნების. იუსტიციის უმაღლესი საბჭო მამუკა ახვლედიანს კიდევ ერთხელ აკრიტიკებს საბჭოს მიერ გავრცელებულ განცხადებაში. ნათქვამია, რომ თბილისის საქალაქო სასამართლოს ყოფილი თავმჯდომარე საკუთარ ბრალდებებში გასცდა სიტყვისა და გამოხატვის თავისუფლებას.